ეს ლექსი კი იქნება ნაღდი პოეზიის პიკი. ალბათ გაგიგიათ მაინც კემერონის ტიტანიკი. ოთხშაბათიდან. გემს ვამბობ, თორემ რა გემი? და გახრჩობთ ბოღმა და შური. მაგ ხელა ერთად არ არის კრა, აგარა და ხაშური. მერე გემბანზე სცენა, გემის ბორთთან რომ დგებიან, ვეცდები კულტურულად ვთქვა, სიგრძეზე ინერ წყვედიან. ახალი ლექსი. მოდი ახლა აქ ვცადოთო დაპატიჟა მანქანაში. ესეც უარზე არ არის. შიგნით შეხტა, როგორც კატა, ამან ფუნჯი ამოიღოზეთ, შუშაზე მიახატა. თლათ 11-ში. მაგრამ ხანგრძლივ ეს სოფელი გაახარებს ვისმეს განა. უი, ეს სხვა პოემა აქ საიდან გამეყვა?